მე ერთი ჩვეულებრივი პატარა ადამიანი ვარ. არც ტალანტი მაქვს არაფერში. მაგრამ ჩემი შრომის მოყვარეობა არის ჩემი ტალანტი. 54 წლის ასაკში დაწყებული მოგზაურობა მსოფლიოს გარშემო. 3333 დღის განმავლობაში შემოვლილი ყველა კონტინენტი, 238 ქვეყანა და დამოუკიდებელი ტერიტორია. ველო მოგზაურმა და გინესის არაერთგზის რეკორდსმენმა ჯუმბერ ლეჟავამ დედამიწას ველოსიპედით მარტო შემოუარა. 9 წლის განმავლობაში მან 50000-ზე მეტი ფოტოკადრი, 300-ზე მეტი ვიდეოფირი და 7000 გვერდიანი დღიური შექმნა, სადაც მოგზაურობის დროს გადახდენილი თავგადასავლები დეტალურად აღწერა. როგორ გადაურჩა სიკვდილს მწყემსების დახმარებით გობის უდაბნოში გაყინული, როგორ მოუწია ადამიანებისგან 50-ჯერ და მხეცებისგან 15-ჯერ თავდასხმის მოგერიება, როგორ გადაურჩა სტოკჰოლმში ჩასული გაყინული კიდურების მოკვეთა საკუთარი გამძლეობის წყალობით. თავგადასავლები არ სრულდება. ჯუმბერ ლეჟავამ სოფლიოს გარშემო იმოგზაურა და ისტორიაც დაწერა. გარდაცვალებიდან 9 წლის შემდეგ მისი სურვილი ასრულდა და მოგზაურის ჩანაწერები წიგნის სახით გამოიცა, რომლის პრეზენტაციას ევროპულმა ბიბლიოთეკამ უმასპინძლა. თვითონ იდეა ფაქტობრივად აი ამ ჩანაწერებით მოგზაურობის დროს საკეთებდა, იქიდან წამოვიდა და თვითონ ჰქონდა, უნდოდა რომ გამოეცა ეს წიგნი, მაგრამ სამწუხაროდ სიცოცხლეში მან ეს ვერ მოახერხა. ის კი არა, აქვს კიდევაც თქვათ ის სახელი, ან მოგზაურის ჩანაწერები თვითონ აქვს მითითებული, რომ უნდა რომ წიგს ეს ერქვას. და შემდგომ მე უკვე როგორც მისმა შვილიშვილმა ფაქტორია ეს მისი მემკვიდრეობა გავაგრძელე და მისი სურვილი ასე ვთქვათ შევეცადეთ, რომ რაღაც საინტერესო ფორმით დღევანდელ დღესთან შესაბამისობაში, ანუ ერთი წიგნის ფორმატით გამოგვეცა. სარედაქციო გუნდს სურს ამ წიგნით მსოფლიო მოქალაქე ჯუმბერ ლეჟავა თანამედროვე საზოგადოებას გააცნოს და მისი ცხოვრება სხვებისთვის სამოტივაციო გახადოს. რა წელიწადი როცა მოგზაურობს, თან საინტერესო დინამიკა არის, ხო, რომ ერთ ქვეყნიდან მეორეში იცვლება, ვთქვათ, იქ გარემო, იცვლება, ვთქვათ, ბევრი სიტუაცია იცვლება, ბევრი, ვთქვათ, ესეთი ცუდი სიტუაცია ხდება, ბევრი კარგი სიტუაცია, მაგრამ ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო მისი ბავშვობა, როგორ ასე ვთქვათ ბავშვობიდან აი მიზანდასახულობას ივითარებს, მისი სკოლა, მისი კლასელები, მათი მეგობრობა, შემდგომ უკვე სტუდენტობის პერიოდი და ანუ მისი ფაქტობრივად ჰობი როგორ აქცია მის საქმედ, როგორ ასე ვთქვათ დაუპირისპირდა ყველას ფაქტიურად, ვინც თვლიდა რომ ის ამ მიზანს ვერ მიაღწევდა. წიგნის პირველ ნაწილში ავტორი ბავშვობას, ახალგაზრდობას და დაოჯახების პერიოდს აღწერს. მეორე ნაწილი კი მის ცხოვრების მთავარ მიზანს, მოგზაურობას ეძღვნება. წიგნის ეს პირველი ნაწილი მოგზაურობამდე უფრო მაღალმხატვრული ლობით გამოირჩევა. შემდეგ უკვე უფრო მოკლეწინედადებებია სტრაფის, უფრო ჩქარი ტემპია, რადგან წერს, მაგალითად ღიაცის ქვეშ წერს ძილის წინ. ეს რეჟიმი თვით საკუთარი თავს, რომელიც დაუწესა, ხო, მუდმივად იცავს. დროსა და სივრცეში ასე გაწელილი, თქვა, 9 წელს მოიცავს, ხო? და ასე მუდმივად იცვლებოდეს ადგილები, თვითონ წერს ერთგან, რომ დილით რომ ვიწყებ, თქვა, სიარულს 150 კილომეტრზე მეტი ზოგჯერ კი გავლა მიწევს და ისე სწრაფად იცვლება დღიდან დღითი დღე ჩემი დრო, სივრცე, თქვა, ამინდი, შესაძლებლობები, ფიზიკური პრობლემები, რომ მე თვითონ მიკვირს. ღიაცის ქვეშ გატარებული 1200-ზე მეტი ღამე, არახელსაყრელი პირობები და არაერთი სირთულე. მიუხედავად ამისა, ჯუმბერ ლეჟავამ შეძლოდა თავისი ფიზიკური და ფსიქოლოგიური მზაობით დასახულ მიზანს მიაღწია და მოგზაურობის პერიოდში 5 მსოფლიო რეკორდი დაამყარა. მოგზაურობა 54 წლის ასაკში დაიწყო და ამ ხრივაც ძალიან ძლიერი გზავნილი არის ადამიანებისთვის, რადგან თანამედროვე სამყაროს გვაკლია საკუთარი თავის საკუთარი შესაძლებლობების ერწმენა და ამ ასაკში ზოგჯერ გონიათ ხოლმე ადამიანებს, რომ თითქოს სიცოცხლე რაღაც მხრივ უკვე ამოწურეს თავის შესაძლებლობები და როდესაც ამას წაიკითხავენ ამ წიგნს, ვფიქრობ კიდევ საკუთარი ოცნებების ასრულებისთვის უფრო მეც გააკეთებენ. კითხოს წინ ელოდება მოგზაურობა მსოფლიოს გარშემო ჯუმბერ ლეჟავასთან ერთად. სარედაქციო გუნდს იმედი აქვს, რომ წიგნი ავტორის მსგავსად ბევრ ქვეყანაში იმოგზაურებს. ალბათ, როდისმე მხარდაჭერა მექნება მე, ხო, და ალბათ გავა ჩემი წიგნები მსოფლიოში, იმიტომ რომ
ხალხი სამქვეყანას გაივლის და მსოფლიოში აღწელებს თავის წიგნებს. საოცარია.